მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი და აგრეთვე ოშოძენ ტაროსაც დავიხმარ. Რას ელოდებით ხვალინდელი დღისგან? როგორ ხართ განწყობილი? Თქვენი აზრები, თქვენი პოზიტივი, თქვენი გულისტვა, თქვენი ინტუიცია, თუნდაც თქვენი შორსხედვა როგორია? Radonezia. Sulierebis ganvitarebis radoneze imqopebit. Nakhot aba shevekitkhot khvalindeli dghe da tkven. Rogor khedat khvalindel dghes aba nakhot erti shevekitkhot. Je pirvel rikshi shevekitkhot tkveni ekhandeli situatsia randgomareobashi imqopebit. Sulierat ratkmanda da sheleba fizikuratats amovides. Darchit videos bolonde visats ainteresebs visats ainteresebs ai ganqobebze saubari. Ჩვენს სულზე, ჩვენს მენტალურ მდგომარეობაზე. Თუ რას განვიცდით, რას უნდა ველოდოთ მომავლიდან, რას განვიცდით ეხლა, რა ხდება ჩვენს თავს, საერთოდ რა ხდება ჩვენს თავს, ხო? Კითხოთაბა ტაროს ერთი. Თქვენ როგორ მდგომარეობაში ხართ ეხლა? Აი ნახოთ. Რა მდგომარეობაში ხართ? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Samparo saparele shvili. Samparo saparele shvili, romelic ushobs zalien bevr shestomas, samparo zalien uqvars es adamiani da shesabamisat ugzavnis gansatsdelebs, gakvetilebs da tan agvirdeba, aba am gakvetils ugor rogor istavlis da rogor chaabarebs gamotsdas, shemdeg gamotsdilebebli, gamotsdilebebi, gansatsdelebi da ase shemdeg. Ხან სამიანზე აბარებთ, ხან ორიანზე, ხან მარცხდებით, ხან გამარჯვებული გამოდიხართ. Სამყარო თქვენს გვერდით არის, არაფრის არ შეგეშინდეთ. Თქვენი მიზნები გამოჩნდა აქ, თქვენი მიზანი და იდეა. Თქვენი მიზანი ეს არის კარიერული, პროფესიული ზრდა, შეიძლება სწავლა იყოს, შეიძლება მუშაობა, რაღაც ახალი გზები, რომელსაც ეძებთ თქვენ. Da, ეს ახალი გზები აუცილებლად გამოიკვეთება ძალიან მალე. Სამიანის კვერთხები, ეს არის წარმატებულ გზაზე გასვლა. Აი თქვენ უკვე გზისკენ რო იყურებით, რომ ეს შეიძლება გზაც არ იყოს. Უბრალოდ მეტაფორულად, აი თქვენი დასახული მიზანი შეიძლება უმაღლესი ჩაბარება იყოს, შეიძლება მაგისტრატურაში, შეიძლება, ну, რა გითხრათ, კიდევ ახალი პროფესიის შეძენა, ან დაუშვათ ბიზნესში შესვლა, რაღაცა კარიერული წინსვლა, რაღაც გაქვთ დასახული მიზნად. Შეიძლება ეხლა თქვათ, რომ ყველას რაღაცა მიზანი გვაქვს დასახულიო. Ხო, გასაგებია, მაგრამ თქვენ თქვენ პლუს სამყაროს თანადგომაც გაქვთ გეხმარებათ აი ამ გზაზე. Სადაც გარანტირებული გაქვთ თქვენ წინსვლა და წარმატება. Შევხედოთ შემდეგ ზაობა თქვენი აი ამ დიდი წარმატებისთვის. Აი ხედავთ, სამი კარტია მოვიდა. Სამივე არის არაჩვეულებრივად საინტერესო, სამყაროს ჩარევა ჩანს, ზეციური ძალების, ღვთისმადლის და ასე შემდეგ, ზეციური მფარველი ძალების. Ღვთისშეწევნა, პირდაპირი მნიშვნელობით ამოვიდა ღვთისშეწევნა. Მოდით შევეკითხოთ თქვენი მენტალური განვითარებით, ვნახოთ რა დონეზე ხართ. Მიმდინარეობს საჯარო გაშლა, გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ეხლა აი თქვენ ვინც მიყურებთ, რომ თქვენზე ასრულდება ეს, აქ თქვენზე რეზონირდება, რამდენთან თქვენ ხართ ძალიან დევნი, ეს არის საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი ინფორმაციის გაგება შეგიძლიათ, როცა პერსონალურად გაიშლება ტარო. რა თქმა უნდა, აქ ორი აზრი არ არსებობს, თქვენ დასვავთ შეკითხვებს, მეც დაგეხმარებით, ჩავეკითხებით, შევეკითხებით ტაროს იმ შეკითხვებზე, იმ კონკრეტულ შეკითხვებზე, რომელსაც დაუსვათ. ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს თქვენს აი ეხლანდელ სულიერ მდგომარეობას? კი ბატონო, გამოჩნდა ტრანსფორმაცია. რთული პერიოდი მოგიტოვებიათ ზურგს უკან. Რთული პერიოდი შეიძლება ითქვას, რომ ცრემლიანი, დარდიანი. Მაგრამ როგორც მითოლოგიური ფენიქსი აღდგება ხოლმე, აი ცეცხლი ფერფლიდან, აი რაღაცა ისეთი
situația თქვენთან. Ტკივილი და ბედნიერება. Ჯერ ტკივილი მოხდა და ეხლა უკვე ბედნიერებაზე გადიხართ, ბედნიერ პალასაზე. Ვნახოთ აბა როგორ ხედავთ ამ ბედნიერ პალასას. Თითქოს საკუთარ თავს კონტროლს უწესებთ. Შენ ასე აღარ მოიქცევი. Თითქოს რაღაც დაგაკომპლექსათ თქვენ წარსულმა. Ოღონდ იცით რა, სიმკაცრეში არ გადაიყვანოთ და ძალიან ზედმეტი არ მოგივიდეთ საკუთარი თავის ჩარჩოებში მოქცევა. Ნახოთ ახლა შემდეგი ნაბიჯები, შემდეგი ნაბიჯები. Პრინციპში თქვენ გჭირდებათ ესეთი სიმკაცრე საკუთარი თავის მიმართ. Რატომ იცით? Იმიტომ რომ საკაკუთ გასავლელი. Ძალიან საინტერესო გზა გაქვთ გასავლელი და ამ გზას მოაქვს თქვენთვის წარმატება. Ამას ყველაფერს თქვენ ძალიან კარგად აცნობიერებთ. Გადაფასებები, რომელსაც თქვენ ახდენთ და მოახდინეთ კიდევაც გადაფასებები, აი ნახეთ. Ცნობიერება, ილუზიის მიღმა, ფიქრი, სულ ფიქრობთ. Ნამდვილი ფიქრია ხართ. Იცით რა არის? Ფიქრის გარეშე კი ბატონო, არ შეიძლება ადამიანმა უნდა იფიქროს თავის ნაბიჯებზე, თავის განვითარებაზე, მაგრამ გადაჭებული ფიქრიც არ გინდათ. Მოხდა წარსულში, დაიხსენით ახლა იმ ფიქრებს. Ახლა იფიქრეთ მომავალზე. Თუ თქვენ ძალიან ბევრს იფიქრებთ წარსულზე, ეს წაგართმევთ დიდ ენერგიას, საუკეთესო, ძალიან მნიშვნელოვან ენერგიას, რომელიც შეიძლება თქვენს იდეებს მოახმაროთ. Აი ეს ენერგია. Ხო გესმით? Აი ნახეთ. Ნახეთ როგორი ინფორმაცია მოდის. Ეს თქვენ ხართ შემდგარი ბედნიერების გზაზე. Აი ეს არის ამისი ინფორმაცია, ბედნიერების გზაზე შედგომა, პირველი ნაბიჯები. Თქვენ გაერევით იმ ადამიანთა რიცხვებს, რიცხვს, რომლებიც თავს გრძნობენ უფრო ლაღად, ბედნიერად, ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე მიგაჩნიათ. Იცით რა არის, შედარებას ახდენდით აქამდე, რომ აი ის ესე ბედნიერი იყო, მე კიდე ამდენი რამე მაგლია. ხო და თქვენ ისეთნაირად წაიწევთ წინ და ეს წაწევა, ეს წინ ნაბიჯები, ხო? იქნება ძალიან სწრაფი ნაბიჯები. ძალიან მალე მოექცევით თქვენ მწვერვალში, შეიძლება ბევრს გაუსროთ. Თუ არადა მომავალში მომწერეთ და მითხარით, თუ ასე არ იქნება. Რაც შეეხება პირად საკითხებს. თქვენ უნდა აირჩიოთ ან თქვენი კარიერული ზრდა, ან პირადი საკითხები. Პირადი საკითხები ძალიან დიდ ენერგიას გართმევთ. ფიქრი, ნერვიულობა, ემოციები და უკან დახევა. თანაც ორგულობა. ორგულობას აქვს ადგილი. Როცა ორგულ ადამიანთან აქვს ურთიერთობა, იქ რაც არ უნდა იბრძოლო, ვერ შეცვლი იმას. Ორგული დარჩება ორგულად. Ვნახოთ აბა, ნუ ეს შეიძლება ის იყო უკვე წარსულში. Უბრალოდ წარსულის ინფორმაცია მოვიდა. Შეიძლება იყო. Აბა ვნახოთ მომავლის პირადი საკითხები. Ახალი ხედვა. Როგორი გაძლიერებული ხართ ხმართო ჩემო. Ახალი ხედვა. Შეიძლება ითქვას, რომ სამყაროს სხვა თვალზე უყურებთ. Წარსულიდან მშვიდობიანად გამოსული და თითქოს აი როგორ გითხრათ, დაცემული ადამიანი რო დადგება ხელახლა ფეხზე. Აბა როგორ ვთქვა, რომ სამყაროს არ უყარხართ თქვენ, სამყაროს საყვარელი შვილი. Რამდენჯერაც დაეცემით, იმდენჯერ აგაყენებთ. Დიახ. Და იმდენჯერ სხვანაირად ხედავთ სამყაროს, უფრო ფართო მასშტაბიანს, უფრო მრავალფეროვანს, იმიტომ რომ თქვენ ხო გამოცდილება მიიღეთ, ხო? Თითეული გამოცდილება არის, როგორ გითხრათ, მესამე თვალს აფართოვებს. მესამე თვალს უფრო, როგორ გითხრათ, აი შოშმჭვრეტელს ხდით, თითეული განსაცდელი. Და ამიტომ განსაცდელებს არ უნდა შეგეშინდეთ. Არა. ღმერთმა ყველას კარგად გიმყოფოთ, თქვენი ახლობლები, დები, ძმები, დედები, მამები, მშობლები, ბებიები, ბაბუები, ყველა ვინც გიყვართ. Და დანარჩენი ყველაფერი არის როიტყვიან, აი გამოცდა ცხოვრებაში. ჩვენ ვართ აი ამ დიდ სპექტაკლში პატარა მსახიობები. ყველას გვაქვს ჩვენი როლი. ვინ როგორ თამაშობს? ზოგი ძალიან ნიჭიერია.
ai, ასე ვთქვათ, კარგი რეჟისორია თავისი ცხოვრების. Იყავით თქვენი ცხოვრების რეჟისორები, ნიჭიერი რეჟისორები. Nu იქნებით მორცხვები, nu იქნებით გაუბედავები, გაბედეთ. Გაბედეთ თქვით, რაც გინდათ. Ხმამაღლა გამოთქვით. Იყავით ზრდილობიანი, იყავით კულტურული. Nu ravis nu adgent gulz. Iqavit siqvarulit aghsavse. Tris mimartats ki. Tkveni sakutari mteris ki sheiqvarit. Da tkven mere nakhavt ogori gamarjobuli gamokhvalt beurameshi. Tkveni patriarki razgveuneba. Moitpinet da moigebto. Diakh. Moitpent, moigebt kidevats. Motpinebashia mogeba. Şemdek nahot ekhla khvalindeli dghe konkretulat khvalin ekhla itsit ra ari konkretulat khvalindel dghezi ki ar vsaubro ubraut vsaubrob khvalindel momavalze ai momavali rasats kvia sheliba khvalats da itsqos es momavali momavali ari khvalzek mazek erti tve ori tve erti tseli mogesmit rogor khedavt tkvens momavals nahot da tkveni mzaoba am tkveni momavlistvis Patono. Amovida miambohi adamiani. Romsa chiragdani uchiravs khelshi. Tken uket sakutar tavs aadzlevt uplebas rom ibrzolot. Imito ro imdeni gamostileba gakt uke miqebuli rom ragatsa getkmit. Gesmit rogorts gamotsdil adamians. Asaks ar ak mishveloba. Sheliba patara asakis iqot, magram ragatsa gamostileba uke kondet. Iseti rats bevr asakovans ar ekneba magalitad. Eset sheliba, kho? Miambohi adamiani, dabdzenebuli adamiani, ჭკვიანი adamiani, რომელიც ბორკილებს ამსხვრევს, თავისუფლება კარგია, თავისუფლება, როცა თქვენ სიტყვას ამბობთ ცხოვრებაში, რომ მე ვარ ძლიერი, გესმით, საკუთარ თავზე უნებით, მე ვარ ძლიერი, სამყარო მეხმარება, სამყარო მაძლიერებს, სამყარო მიდგას გვერდით, რისი უნდა მეშინოდეს, ეს არის 26 ფსალმი, წაიკითხეთ. Ხო, შემდეგ, ესე იგი, როგორი მომავალი გელოდებათ, ნახოთ. Როგორი მომავალი გელოდებათ და ასე დავასრულოთ. Როგორი მომავალი გელოდებათ, ჩემო მეგობრებო, აი ამ საღამოს იშლება თქვენთვის ტარო. Და ნახოთ აბა. Როგორი მომავალი გელოდებათ თქვენ. Ზოგი შეყვარებულია, ზოგი სამსახური არ აქვს, ზოგი ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. Zog ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ნახეთ, ჯანმრთელობა ვახსენი და მართლაც ამოვიდა რაღაცა ისეთი ემოციური, ოღონდ სერიოზული კი არა. Და საერთოდ ამატყოფობის 85% ფსიქოსომატურია, რომ იცოდეთ. Რას ნიშნავს ეს? Ჩვენს გონებაში იბადება თითოეული ამატყოფობის ფუძე, საფუძველი. Სამწუხაროდ უნდა შევწყვიტო საუბარი და ხვალ გავაგრძელოთ. Მომავალ შეხვედრამდე.